12 მიერ ინიცირებული იქნა კანონ პროექტი, რომელიც გულისხმობს არასრულწლოვანების მხრიდან არამიზნული და ცრუზარების განხორციელების პრევენციას. ჩვენ მოუწოდებთ მოსახლეობას, მოქალაქეებს, არასრულწლოვანებს განსაკუთრებით, მათ მშობლებს, რათა იქნას ყურადღება მიქცეული იქნას ამ საკითხზე, რათა არ განახორციელონ ასეთი ქმედება, ვინაიდან ისინი კანონის შესაბამისად დაიჯებიან. აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილების ფარგლებში გათვალისწინებული იქნა მშობლების ან მათი კანონის მიერ წარმოადგენლების პასუხისმგებლობა იმ შემთხვევაში, როდესაც სრულ შეტყობინების განმახორცებული პირი არის არასრულწლოვანი, ასევე დადგინდა ადმინისტრაციული პასუხისმგებლობის ზომა იმ სრულწლოვანი პირის მიერ განხორციელებული სრულ შეტყობინების შემთხვევებისთვის. უკიდურესი დასჯის ზომა გათვალისწინებულია 14 წელს მიღწეული პირის მიერ ტერორიზმის შესახებ სრულ შეტყობინების განხორციელებისთვის. ამ შემთხვევაში პასუხისმგებლობის ზომა შეიძლება იყოს 2-დან 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთა პირველ ჯერზე, ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ქმედება განმეორებით იქნა ჩადენილი, ასევე თუ არსებობს დამატებითი მაკვალიფიცირებელი გარემოება, პასუხისმგებლობის ზომა იზრდება 5-დან 7 წლამდე თავისუფლების აღკვეთით.